ახლა პერანგი ყოველდღე რომ რუხი გაცვია, იცი ამასაც განმარტება უნდა დაერთოს. რადგან თაღებით ამოავსე ზურგი აქციე მოიღუნე და არაფერი შეგრჩა საერთო. შუშის ქალაქთან ყოველთვის რომ მიიჩქაროდა მრავალი ბრენდის ბილბორდებით მაგისტრალებზე. ჩამოგიყარა ფოტოები ქარმა თაროდან თანაც დააღო დარაბები, მაგრამ დარაზე. რომ აღარ გაცვდე ვადაგასულ წამლებს ყლაპავ და ჭამნაწვიმარზე შემოპარულ სუროს პითონებს. თეთრი ხელების ნაოჭებზე სულს რომ ღაფაოდა ის აპათიაც ვერ გაათფე და მიატოვე. და მიალაგე თაროები შემდეგ არიე აკრაწულ კედლებს მიაშველე ჩრდილის პროფილი. ზიხარ და უსმენ მდუმარების მაღალ არიებს შენი ოთახი დილეგია და საპყრობილე. რადგანაც გიწევს გაცვეთილი სივრცის ატანა, ჩაუსაფრდები გამოფიტულ ღამეს ვერაგი, რომ დასაკარგი არაფერი არ გაქვს, რადგანაც არც არაფერი გაგაჩნია გარდა პერანგის იმეორებ და აუთავებ მაღალ საყელოს, მუცელს გიფატრავს გულწასული გარსის მახვილი. ეწევი ხშირად ოთახმა რომ ამოგახველოს, ამოგაყოლოს გულის რევას და გაახილო. სავსე თვალები შემდეგ ალბათ ქუჩის გადაღმა საბურავებით სველ ასფალტზე ძილში ნათრევი, რომ არ აღმოჩნდე აუჩქარებ ნაბიჯს გადახვალ მეორე მხარეს, სადაც ღამით მაინც ანთებენ ჩამსხვრეულ თაღებს და სხდებიან წრეში კაცები და ვინაიდან საუბრობენ შეაწყვეტინებ. შუბლზე ნაოჭებს დაუთვლი და სანამ გაცდები ყალბი ქოშინით მიაბიჯებ და ახროტინებ. თითქოს აქამდე მოაღწიე, თითქოს არასდროს ასე დაღლილი არ ყოფილხარ და რომ არაფრის სურვილი არ გაქვს, არც იმედი შემოგთავაზონ, სული მოითქვა დაისვენო, მაგრამ ჩანაფიქრს ყველა მიგიხვდა აგარიდეს მძიმე თვალები და შენ მიდიხარ სადაც კლავენ, სადაც მარხია ძაღლის თავი და სადაც ცივა, სადაც მთვრალები ხელებს ითფობენ ამოსუნთქვით, სადაც საღია ყველა ჩამქრალი ლამპიონი და შენ მიგიღეს. მიგიღეს, რადგან საკუთარი ფეხით მიხვედი იქ, საიდანაც ვერ გააღწევ და ახლა ნიღბებს მრავალჯერ იცვლი წამდაუწუმ იმის მიხედვით, თუ ვინ შეგხვდება და ამჯერად სამოსაიფოდ დამშვიდებული თვინიერი სახე მოირგე. ანუ მიმართე ნაძირლების საერთო მეთოდს, გამოიგონე რომ არ გავდეს პირად ქრონიკებს, სხვისი ცხოვრება სიკვდილით რომ გიწევს გადახდა მისი ყოველი წუთისთვის და რადგან გმინავენ მოზიარენი შემთხვევების რაც თავს გადაგხდა კმაყოფილდები საბოლოოდ შემდეგ იმავე ჩაბნელებული ტროტუარით სადღაც ბრუნდები, თანაც მსგავსება კორპუსების ისე გირთულებს ბნელ სადარბაზოს მიაგნო და დიდხანს უნდები რაღაც ნომრების გახსენებას მაღალ სართულებს აყურებ, ეძებ აივანზე ნაცნობ ტანსაცმელს. გაგიფენია ფრანკო ფერეს მონათესავე. ნელა ადიხარ კიბეებზე რომ არ გადაგჩნდეს გული ლიფტისთვის განკუთვნილი მონეტასავით. შედიხარ იხდი ბინძურ პერანგს მაღალ საყელოს, ცივი წყლით რეცხავ ნიჟარასთან პირქვე დახრილი ხმაურობ, ბოდავ ოთახმა რომ ამოგახველოს, ამოგაყოლოს გულის რევას და გაახილო ლოთის თვალები, შემდეგ ვიცი ობოლ ჩაველას გადაეყრები ნავსადგურთან სანაპიროზე, სულს მთელი მისი წერილებით ბოთლში ჩაბერავ, ზღვაში მოისვრი დაივიწყებ და პაპიროსის გამასპინძლებით დასრულდება ის, რაც არასდროს დაგავიწყდება, გაიხსენებ, თუმცა ვინ იცის. და ცდილობ გემებს გააყოლო მზერა დაათრო მლაშე სილურჯი ტროპიკების, რადგან თბილისი უკვე ყელში გაქვს ამოსული, უკვე დაგღალა, მაინც ბრუნდები, სადაც გკლავენ, სადაც არ ეძინავს სათამრჯენებით განათებულ თაღების ქალაქს შესვლისთანავე კილოზე რომ გიწყებს დაცინვას.